დავბრუნდით სტუმართან ერთად ირაკლი კიკვაძე, მერი სპორტის განყოფილების მთავარი სპეციალისტი არის დღეს ჩემი სტუმარი და სასკოლო სპორტულ ოლიმპიადაზე უნდა ვისაუბროთ და ასევე ყველა იმ აქტივობაზე, რომელიც განხორციელდა და რომელიც უნდა განხორციელდეს მთელი წლის განმავლობაში სპორტის განყოფილების მიერ. მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩემი სტუმარი ხარ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. პირველად ვიმყოფებით თქვენს ეთერში და მინდა თქვენ პირადად თქვენ გადაცემას და სრულიად ნეგატივის უსურვო წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა. ვისაუბროთ პირველ რიგში ოლიმპიადაზე, ამ სასკოლო ოლიმპიადაზე, რომელიც როგორც გავიგე, უკვე მეორედ ხორციელდება, რა ეტაპზეა ახლა ეს ოლიმპიადა და ზოგადად სპორტის რა სახეობებს მოიცავს. პირველ რიგში ვიტყოდი იმას, რომ წელი გამორჩეულია, წლის უმნიშვნელოვანესი სპორტული მოვლენით ეს არის რიოს საფხულის ოლიმპიადის თამაშები, სადაც ქუთაისი წარმოდგენილი არის ორი სპორტსმენით, ზოგადად საქართველო წარმოდგენილია 39 სპორტსმენით, სადაც შედის ორი ქუთაისელი სპორტსმენი, ეს არის რაულ ცირეკიძე ძალოსანი და ეს არის სანდრო ბაზაძე მოფარიკავე და თქვენი ეთერის საშუალებით მეძლევა საშუალება, რომ წარმატებები მინდა უსურვო. პირველ რიგში მინდა მიულოცო ლიცენზია, რომელიც მიიღეს მათ დიდი შრომის შედეგად, ხოლო შემდეგ მინდა უსურვო წარმატებები. რაც შეეხება სასკოლო სპორტულ ოლიმპიადას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მასშტაბური ღონისძიება, რომელიც მიმდინარეობს უკვე მეორე წელიწადია საქართველოს მთელი მასშტაბით. ამ პროექტის ავტორი არის სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტრო, ბავშვთა და ახალგაზრდობის ფედერაციასთან ერთად. შარშან ჩატარდა საპილოტე პროექტი, იყო სპორტის ხუთ სახეობაში, წელს უკვე გაიზარდა სახეობები და უფრო მასშტაბური გახდა. წელს სასკოლო სპორტული ოლიმპიადა მოიცავდა 7 სახეობას, ეს არის მინი ფეხბურთი, კალათბურთი, ფრენბურთი, ხელბურთი, გეზბენი, ბადმინტონი და მხიარული სტარტები. ამ ეტაპზე მიმდინარეობს უკვე ანაკლიაში საქართველოს ჩემპიონატის ფინალური დასხვნითი ეტაპი. ზოგადად რას მოიცავს ეს 4 ეტაპი მოგახსენებთ? პირველ რიგში ტარდება საქალაქო ჩემპიონატები, ქალაქის გამარჯვებულები ღებულობენ უკვე მონაწილეობას რეგიონალურ ჩემპიონატში, ხოლო რეგიონალურ ჩემპიონატში გამარჯვებული სპორტსმენები უკვე მიემგზავრებიან საქართველოს ჩემპიონატზე და აი ამ სტადიაზე არის ზუსტად ახლა აი ეს სასკოლო ოლიმპიადა და შემდეგი სტადია ეს არის უკვე მსოფლიო ჩემპიონატი და ჩვენ შარშან ქონდა ამხრივად წარმატება, ქუთაისის მესამე საჯარო სკოლის საკალათბურთო გუნდმა მოიპოვა გამარჯვება საქართველოს ჩემპიონატზე და რომელმაც მიიღო ესტონეთში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე მონაწილეობა. წელს კიდევ იმედი გვაქვს, რომ ქუთაისელები წარმატებას მიაღწევენ, მით უმეტეს რომ იმერეთში ყველაზე ბევრი მედალი ჩვენ ავიღეთ და ამ ეტაპზე ანაკლიაში იმართება გათამაშება მაგიდის ჩოგბურთსა და კალათბურთში, როგორც გოგონებსა და ვაჟებში და ჩვენ ორივე სახეობაში ვქონს წარმომადგენლები, მაგიდის ჩოგბურთშიც ვაჟები და კალათბურთშიც ვაჟებს და ითვლებიან ტურნირის ერთ-ერთ ფავორიტებად. გამარჯვების შემთხვევაში კი გაემგზავრებიან მსოფლიო ჩემპიონატზე. ეს არის პირველი ნაკადი, რომელიც იმართება 23 აგვისტომდე, 24 აგვისტოდან 31 აგვისტოს ჩათვლით კი გამართება მეორე ეტაპი, სადაც ასევე ჩვენი ქუთაისის უკვე მინი საფეხბურთო გუნდი მე-14 საჯარო სკოლის გუნდი მიიღებს მონაწილეობას, რომელიც ასევე მიჩნეულია ერთ-ერთ ფავორიტად და ზოგადად ტურნირმა ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა და თუ სახელმწიფო რამეში უნდა დებდეს, ალბათ უპრიანი იქნება, რომ მსგავს პროექტებში დებდეს ფულს. აუცილებლად ვისაუბრათ ყველა იმ პრინციპში მნიშვნელოვან სპორტულ ღონისძიებაზე, რომელიც აქამდე განახორციელეთ, მაგრამ ზოგადად რამდენად გამორჩეული არის 2016 წელი ამ კუთხით, ქუთაისის სპორტული აქტივობის კუთხით და ზოგადად როგორ არჩევთ ხოლმე პრიორიტეტებს, ანუ წელს რა არის პრიორიტეტი, რომელ სპორტს ჭირდება ყველაზე მეტად ახალისება და ხელშეწყობა? ზოგადად ჩვენი განყოფილების მუშაობის სპეციფიკა შევეხები 1-2 სიტყვით, აქედანაც გავშლით ამ თემას. ჩვენი სპეციფიკა მოიცავს ძირითადად ტურნირებს, როგორც საქართველოს მასშტაბით მიმდინარე ტურნირებს, ასევე საერთაშორისო ტურნირებს. წელს უკვე გამართა რამოდენიმე საქართველოს მასშტაბით ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, იყო წელიწადი გავხსენით ქორქია საგანდელიძის სახელობის ტურნირი, სადაც გამარჯვა ქუთაისი 2010-მა და ქუთაისი 2010-მა ასევე მოიგო საქართველოს ჩემპიონატიც, რაც მოხდა პირველად. ქუთაისს აქამდე არ ჰქონია კალათბურთში გამარჯვება და ეს აღსანიშნავი ფაქტი არის. ასევე ჩვენი პრიორიტეტები შედგება დამსახურებული, გარდაცვლილი
სპორტსმენების უკვდავს აყოფი ტურნირების, რათა მომავალმა თაობამ იცოდეს, ვინ იყო მისი წინაპრები ამ სპორტული კუთხით და მეორე მხრივ მიიღონ საჭირო გამოცდილება ამ ტურნირებზე. ჩვენი პრიორიტეტები ასევე მოიცავს წლის გასული სპორტსმენების, წარმატებული სპორტსმენების ყოველთვიურ ანაზღაურებას, რომელსაც ჰქვია წარმატებული სპორტსმენების სტიპენდია. დაახლოებით 40-მდე სპორტსმენი ხებულობს, ვინც შარშან საქართველოს მასშტაბით და საერთაშორისო მასშტაბით მიაღწია წარმატებებს, აი ისინი ღებულობენ წლის განმავლობაში სტიპენდიას. ასევე დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ორი ქუთაისელი სპორტსმენი, ვინც ოლიმპიური ჩემპიონი გახდა, ეს არის დავით ხახალეიშვილი და ირაკლი ცირეკიძე, მათაც ეძლევათ ყოველთვიური სტიპენდია. ასევე გვაქვს სოციალური მუხლი, საიდანაც მოქმედ და ასევე წარსული ვეტერანის სპორტსმენებს, ვისაც საჭიროებისამე ჭირდებათ დახმარება, ჩვენ ვეხმარებით საჭირო დამსახურების მიხედვით. და ჩვენს კითხვაზე, თუ როგორ ირჩევა პრიორიტეტები, ეს არის უშუალოდ განყოფილების პრეროგატივა, უკვე თვითონ სპეციალისტები იმიტომ არიან განყოფილებაში, რომ თავადაც არჩევენ საჭიროებისამებრ პრიორიტეტებს. და ასევე ნებისმიერ მოქალაქეს თუ ვინმეს წინადადება აქვს, შეუძლია მოგვართონ წლის ბოლოს თავისი პროექტით, ანუ მაგალითად აი ამ სახეობაში საჭირო არის ესა და ეს ტურნირი, აი მაგალითად ვთქვათ სხვა რაღაც სპორტული შემოქმედებით ღონისძიების ჩატარება. და ინიციატივებსაც უჭერთ. რა თქმა უნდა, ინიციატივებსაც უჭერთ ხარც. ზოგადად პრიორიტეტულ სახეობებს ეხლა მიდის ძირითადად მუშაობა, რომ გამოვყოთ მაინც ძირითადად პრიორიტეტული სახეობები, თორემ ქუთაისი გამორჩეული არის საქართველოს მასშტაბით იმ ხრივ, რომ სპორტის 40-მდე სახეობას, 38 სახეობასვე აფინანსებს. და ეს სპორტის სახეობები ხელმისაწვდომი არის ჩვენი თანახალაკელი ბავშვებისათვის პირველ რიგში. ან უახლოს წლის ბოლომდე რამდენიმე თვეა დარჩენილი და პრინციპში ვისაუბროთ იმ დაგეგმილ აუცილებლად განსახორციელებელ ღონისძიებასაც და ასევე თქვენი განყოფილებაც იმ სპორტის ოსტატებსაც წიგნის გამოცემაშიც იღებთ მონაწილეობას, ხო? ეხა ავათვალერებ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერის სპორტის განყოფილ თქვენს page-ს და ზურაბ ჯავახაძის წიგნი 80 წლის გადასახედიდან ეს წიგნი გამოეცით. დიახ, დიახ. და ასევე გელად არსაძის შესახებ წიგნი, რომელიც მის ცხოვრებას და მოღვაწეობას, სპორტულ მოღვაწეობას ეძღვნება, ხო? ამაზეც თქვა ორიოდე სიტყვით. სანამ ორგანიზებებზე გადავიდეთ, მაშინ ვიტყოდი აი ამ ორი წიგნის შესახებ. ზურაბ ჯავახაძე არის ადამიანი, ალბათ საქართველოში უპირველესი თავის დარგში. ეს არის ცოცხალი სპორტული ენციკლოპედია, ამჟამად სპორტული მუზეუმის დირექტორი, რომელსაც წელს შეუსრულდა 80 წელი და შვილიშვილებმა მიუძღვნეს ეს წიგნი 80 წლის გადასახედიდან. და ის რო ქუთაის გვაქვს, გეტყოდით იმას კიდევ, რომ გამორჩეული სპორტული მუზეუმი, რომლის დარი საქართველოშიც არ არის, წლების განმავლობაში აი ამ ადამიანის დამსახურება უპირველეს ყოვლისა, რომ ეს სპორტული მუზეუმი თქვენ შეგიძლიათ მოგზანდეთ და დაათვალიეროთ. სტუმრები აი სპორტულ ღონისძიებაზე, საერთაშორისო ღონისძიებაზე ჩამოდიან ხოლმე, მიყვავს ხოლმე აი სპორტულ მუზეუმში და ყველა რჩება განცვიფრებული, იმდენად მასშტაბური, იმდენად დიდია და იმდენი, ანუ საუკუნოვანი სურათების ისე და აღბეჭდილობები არის ამ ზურაბ ჯავახაძის დამსახურებით. აი ეს წიგნი მომოიცა ბატონ ზურაბსაც თვითონ, ძალიან კარგი იქნება. და წინა დღეებში გამოიცა ჩვენი დამსახურებული ლეგენდარული კალათბურთელი გელა დარსაძის წიგნი, რომლის ავტორიც გახდათ აი ეს ზურაბ ჯავახაძე. არაერთი წიგნი აქვს პრინციპში სპორტული და ძალიან საინტერესო, ესა ცოცხალი ენციკლოპედია არის ეს ადამიანი და საინტერესო იქნება თუ მოიწვევთ. რაც შეეხება ჩვენს მომავალ ღონისძიებებს, ჩვენი ღონისძიებები უშუალოდ აქტიური სპორტული ღონისძიებები, რომელსაც ყველა ტრადიციული ხასიათისაა, თქვა. დიახ, ბევრი ტრადიციულია და ყოველწლიურად ვცდილობთ იგივე ინიციატივებით, იგივე ჩვენს მიერ შემუშავებული პროექტებით, რომ გავამდიდროთ და დავამატოთ ახალი. ბიუჯეტის თუ გიწყავთ ხელს, ან იცით როგორ არის, ყოველწლიურად არის ბიუჯი, ვცდილობთ რომ გავზარდოთ ბიუჯეტი, თუმცა გამოცდილებიდან გამომდინარე რამ ჩაიარა კარგად, რა არის საჭიროება, შეგვიძლია გადათამაშება მოახდინოთ და მომავალ წელს მაგალითად სხვა სახეობაში ჩავატაროთ უფრო მნიშვნელოვანი ტურნირი,
და რაც ნაკლებ მნიშვნელოვანი იყო ის ტურნირი უკვე შემდეგ გადავდოთ 2 წლის შემდეგ ან 3 წლის შემდეგ როგორც იქნება საჭიროება 25 ღონისძიებამდე ესეთი აქტიური სპორტული ღონისძიება 4 წლის განმავლობაში დაახლოებით 15 უკვე ჩატარებულია და მეორე ნაწილ წლის მეორე ნაწილში იშლება ხოლმე უფრო მეტად ეს სპორტული ღონისძიებები, იმიტომ რომ ზოგიერთ ზაფხულში მაინც შენელებულია, იმიტომ რომ შეკრებები აქვს სხვადასხვა მოსამზადებელი ეტაპები აქვს სპორტსმენებს და ტურნირებისთვის აი ამ დროს არ არის საჭირო ეტაპი. მნიშვნელოვანი ღონისძიებები გვევლოდება საერთაშორისო კუთხით, ადგილობრივი კუთხით, მასშტაბური კუთხით გამოსარჩევია სპორტული კურეული, რომელიც შარშან ჩავატარეთ პირველად. ეს არის მოყვარულთა შორის ტურნირი სპორტის ხუთ სახეობაში, ნებისმიერ შენ სახეობები არის. ეს სახეობები არის ფეხბურთი, აი რაც მასშტაბურია, რაც ძირითადი მოთხოვნა. ეს არის კალათბურთი, ეს არის მაგიდის შოგბურთი, ეს არის კროსი. Да, წელს დავამატებთ აუცილებლად ფრენბურთი, იმიტომ რომ თვითონ თხოვნა იყო. ეს ტარდება ქუთაისში ხა თუ არა უბრალოდ? დიახ, ქუთაისში ტარდება, შარშან გამართა პირველად და ძალიან წარმატა ასევე ახლავს საპრიზო ფონდი გამარჯვებული გუნდებს. შესაბამისად უნაწილდებათ გარკვეული ტიპის ეს წახალისების ხრივ თანხები, გაისათ იყო საპილოტო პროექტი, ძალიან გაამართლა და წელს უკვე ვაპირებთ უფრო გაზდილი მასშტაბებით. თან ამ შემთხვევაში მონაწილეობა შეუძლია ნებისმიერ ჩვენ თანაქალაქელს, ოღონდ არ შეუძლია პროფესიონალ სპორტსმენს, იმიტომ რომ პროფესია თქვენ შეგიძლიათ ჩაერთოთ, ნებისმიერ ჩვენ თანაქალაქელს შეუძლია ჩაერთოს და მიიღოს მონაწილეობა. საერთაშორისო ტურნირები სპორტის სხვადასხვა სახეობებში არის დაგეგმილი და წელი გვირგვინდება ხოლმე ტრადიციულად წლის ბოლოს წლის გამორჩეული და წარმატებული სპორტსმენების დაჯილდოებით. შარშან გრანდიოზული ღონისძიება გამართა მესხიშვილი ოპერის თეატრში უკაცრავად. წლის სპორტსმენებისა და შარშან წლის სპორტსმენი გახდა ზვიად პატარიძე. ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავე და წელსაც ძალიან კარგი შედეგები აქვს, დაველოდოთ წლის ბოლოს გამოვავლენთ შემდეგ საუკეთესო სპორტსმენებს. ძალიან დიდი მადლობა ესე სრულყოფილი ინფორმაციისთვის, წარმატებებს გისურვებ. პირიქით დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა, ირაკლი კიკვაძე იყო ჩვენი სტუმარი, მერი სპორტის განყოფილების მთავარი სპეციალისტი, ჩვენ გვეულდება წინ რეკლამა.